თუმარე ბილიკი ანგელოზის ჩამოგდებულ სანზალაკის ხმას მიუყვება უსაზღობრო ხეტიალით მისაგნებ მარადისობისკენ. დროს კი უკვე ბედისწერის სამზადისში ჩართული მართვის მექანიზმი არეგულირებს. ზეციდან ჩამოსული ნიშნები ზოგჯერ ხარის რქაზია მიმაგრებული და სასჯელისთვის ამზადებს ხორცს სულის სადიდებლად. ხანაც კი გადარჩენისთვის მოსულ მუზადევლინება წამს აგონიაში მყოფ ყოველდღიურობის გასამრავალფეროვნებლად. ფიქრი განმარტოვების მოძრავ სიმძლავრეს ეჭიდება, შემდეგ ფრინავ თებში ჯდება და უცხო პლანეტისკენ გადის, რომელიც სინამდვილეში ისეთი შინაურია, როგორც დედა მიწიდან შექმნილი შვილების გასაერთიანებლად ნაწვალები. სამყარო გაბზარულ ქოქოსის ცრემლიან ღიმილს დამსგავსებია, რომელსაც სანუგეშოდ ყვავის ფრთებზე შემომჯდარი ტალღით მოსული იმედი ჯერ კიდე ალევლივებს ცივილიზაციათა განახლების ეიფორიაში. ტყეში გახიზნული ბუ კი ყველა ბუმბულს იძრობს და შავ ტყავთან ერთად მელანში აზავებს უკიდეგანოდ მოზღვავებულ ფიქრების დასამშვიდებლად. მებადურები ყველა ბადეს წვავენ და ლოცვას იწყებენ არსებობის გადასარჩენად. მოხეტიალე სულს შორეულ ნისლებიდან მოსული ცხრავე მუზა და ერთგული მეგობრები სხვადასხვა ფერში უჟღერენ შამის მეტაფორულ გამოხატულებებს, რაც დედამიწის პარტიტურაში ფუნჯის სიმფონიური ფესვებით ანოყიერებს ნიადაგს, პალმებად იშლება ცის ფოლიანზე და წმენის სამკუთხედის მარადიულობაში ყვავის. რომ მუდმივად მოძრაობდეს მექანიზმი მრგვალი და სამყარო სიყვარულის ერთ დიდ ოჯახს გავდეს, მუდმივობით საბაღნარო აქ რომ დარჩეს კვალი, ის, რომელიც თაობებში კეთილ ნაყოფს რგავდეს. თეატრის მტვერს ეპიზოდი ოქროს ფერში ქვიშავს. მზა სცენარი კი არტისტობს ავანსცენის გულში. ალტერ სივრცე ცნობიერ ჟამს იმ აზრებით თიშავს, ხვალინდელის რომ ჩამძახა ხმამ დღეისა გუშინ, რასაც ერთი მოგზაური ჩანაწერში სახავს. ზღვა ორფენად იხატება პალიმსესტურ ქვაზე, სიღრმეების უსაზღვრობას ცარომ თვალით ნახავს, ქუდს ჩამოდებს ის გახედნილ ბედისწერის რქაზე. ძილქუშის დროს არე-მარე ყველა ნიშანს აქრობს, უმოქმედო ლეშ სხეული სიცოცხლეში ყვდება. ნაბიჯით კი დრო სოფლიოს ძარღვში მოქალაქობს, თოლის პაპას საჩუქრებიც სულ გზა და გზა ჩნდება. ესე უცებ დღეს შემოვხვდი ციურ სივრცის შობელთ. მზის და მთვარის ქორწილი აქვე ფარდის იქით იხარეთ და კიდევ ბევრი ვარსკვლავები შობეთ. მიქაელი 64-დან გლოცავთ ინდურ ჭიქით. Happy New Year! Happy New Year! Paradise Beach! Yes! გილოცავთ, ახალწელს ყველას გილოცავთ. ინდური ქორწილის სტუმრებით აღმოჩნდით ამასობაში. Congratulations! Thank you. Thank you.
It's actually a renewal of vows. We were married before, 5 years. Wedding today. Yeah, we are taking movie about India. So Alright, thank you. Please share it with us. yeah. तुले याद मैनू गोल्डन झुमके मैं कन्ना विच पावा चुम चुमके तुले याद मैनू गोल्डन झुमके मैं कन्ना विच पावा चुम चुमके तुले याद मैनू गोल्डन झुमके मैं कन्ना विच पावा चुम चुमके Yes, I do. मन जावे शॉपिंग करा दे मन जावे रोमांटिक पिक्चर दिखा दे रिक्वेस्टा पाइया वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरी चिट्टियां कलाइयां वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरी वाइट कलाइयां वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरे तेरे हिस्से आइयां वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरी चिट्टियां कलाइयां वे मन जावे मैनू शॉपिंग करा दे मन जावे रोमांटिक पिक्चर दिखा दे रिक्वेस्टा पाइया वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरी चिट्टियां कलाइयां वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरी वाइट कलाइयां वे चिट्टियां कलाइयां वे ओ बेबी मेरे तेरे हिस्से आइयां वे ავედი თანკლები ახალი წელი მოცულა Merry Christmas მიყვარ მოიცით როგორ ცოტა ნაშვამი ვარ მაგრამ მაინც მაგრად მიყვარ და უფრო მეტად 100 მაგარ 1000 მაგარ 900 მაგარ ეს აკლები ჩვენის მაგაცია ჩვენი მარი და მისმარი ასე რომ Merry Christmas იგოცა რავად დაისა Paradise Biamimas. Sana Paradise Beach. Samuske. Sanai. Welcome. O'er the fields we go, laughing all the way. Sleigh bells on bobtail ring, making our spirits bright. What fun it is to ride and sing a sleighing song tonight. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. Oh, what fun it is to ride in a one-horse open sleigh. I love those Jingle bells, those holiday Jingle bells. გამქრალ კენჭის მოძრაობა სულის უძრავ ქვაში შედის წყალში ხტება თევზი ხტება რომ სადავე მართოს ბედის დრო მიცურავს ცადამოსულ ბალახივით ისრის თმაში წამი წუთის ბანს მიყვება ჟამს ჩაუძორა გულის თქამაში ვარსკვლავების ნაცვლად აფრქვევს ფიქრი ცაზე ის კრებულს ტოტი ფოთოლს უძღვნის ტანგოს ფირფიტაზე აჟღერებულს მოჩურჩულე ხმად გაშლილა ათასობით ქვათა ველი სურნელი აქ გიგანტურ დინოზავრთა დროინდელი სულში აღწევს მოლეკულა მილიონზე უფრო მეტი შეგრძნება აგერ თითქოს დავინახე აიეტი უმეტყველო აქას სივრცემ გადაიჭრა ხორხის მყესი ჩუმი განცდით პეპლის ფრთაში შეისისხლა ყვავილთ მწყემსი აზიური თის საკრავი ამღერებს ქვების ფანტომს გონებაკი ჩაალაგებს უჩინ მაჩინ ხაზზე ცხრატომს
ამუხილავ გზას მივყვები, ეს ბილიკი ფიქრთა მიყვარს და ის გრძნობა თეთრი თოკით ღრუბლებისკენ ცარო მიყვანს. სადაც ათასობით ქვა არის, გიგანტური დინოზავრები თქვები არის, რომელიც ათასობით მილიონობით წლისაა. ასე რომ ძალიან დიდი ენერგია მოდის თითოეული ქვიდან, ისტორიებს და საუკუნეებს ინახავს აქაურობა და მეც ესეთი ჩვენებური ამპრედუზო მედუზოთი მივესალმები მილიონობით ქვას. წავიდა! აულა წყალია! ესე ჩაუსებაში ჯერ არ ვიბანავია რა. ათასობით აი გიგანტური ქვარო არის ეს გარშემო უდიდესი. სულ სხვა შეგრძნებაა და სულ სხვა განწყობაა რა. აქ რაც ქვები ყრია თითქოს აი თითოეულის ენერგია გეძლევა რა, ისეთი შეგრძნება არის. ძალიან დიდი ძალის პატრონი ხდები აქაურობაში, როცა ხარ ადამიანი, აი ეგეთი განწყობილება მოდის. გავგრევდით მოკლედ აი ამ ქვების გარემოცვის პატარა ტბის ჰარმონიებში. ეს ანამზე ჩასულა, ეხლა მივდივართ მთის ერთ-ერთ წვერზე, ერთ-ერთ მაღალ ადგილას ამში. აიდან მთის ჩასულა უნდა ვნახოთ და გადავიღოთ. ასე რომ ნამასტე, დროებით. ინდოეთის ისტორია 3200 წელს ითვლის სხვადასხვა ქვების გამოყენების თვალსაზრისით. ინდოეთს თავის ეგრეთ წოდებული სტოუნჰენჯი აქვს. ის მდებარეობს შტატ მანიპურში, პატარა სოფელ ვილონგ-ხულენში, ინდოეთის ჩრდილო-აღმოსავლეთით. ამ ქვებთან დაკავშირებით მრავალი ლეგენდაა შემონახული. ერთ-ერთი ლეგენდა მოგვითხრობს, რომ ეს გიგანტური ქვები უძველესი წინაპრების მიერაა შექმნილი. თითოეულ ქვას ლაპარაკი შეუძლია. თითოეულ ქვას თავისი სახელი აქვს და ღამით ერთმანეთს ელაპარაკებიან. სამოთხისკენ დროს გაანგება, საფეხურებს უთვლის, თან ანიშნებს გზას, სიმართლის, თანაც ვაშლებს უთვლის, სულს, სურს, საყდრის, ის ფანჯარა, რომ შეაღოს წყნარი. იმ გვირაბში კი მეხუთე ელემენტის კარი და მუდმივი სიმშვიდისა, საცხოვრისის შექმნას. საიქიო სააქაო ერთ სივრცეში შეკრას. აქვე თვარე მედიტირებს, მასთან ერთად ქრები უფრო ახლოს, რომ გავიგო რას ფიქრობენ ქვები. სიმარტოვის ეპოქაში უნდა გავირიყო. ფირზე მელმის ჩანაწერით გითხრა იქ რაც იყო. აქ იყო საცხოვრებელი, სადაც საუკუნეების წინ ადამიანები ცხოვრობდნენ, სოციალურები. ნაქალაქარია ერთ-ერთი უძველესი, სადაც 14 საუკუნის არის ჩვენი ჰამპი. აი სადაც ხედავთ პატარ-პატარა სახლებივით იყო, ზოგი ტაძარია, ზოგი სახლია. 3000-მდე ტაძარია ჰამში მარტო. საოცარი სიმშვიდის და მედიტაციის ადგილია. ვედანტა არის ძველი ინდური რელიგიურ-ფილოსოფიური აზრის ყველაზე ცნობილი და ავტორიტეტული სისტემა. ინდუიზმის ფილოსოფიური საფუძველი. ვედანტიზმი ამტკიცებს აბსოლუტის, ბრაჰმას და მისი შემეცნებელი სუბიექტის ატმანის, ანუ ინდივიდუალური სულის იგივეობას, რაც შემეცნების პროცესში ხორციელდება
და გათავისუფლების საწინდარია. უმაღლესი სული ბრაჰმა ადამიანში ატმანის საშუალებით გადმოდის. როცა ადამიანი თავის შინაგან ტრანსფორმირებას მოახდენს ბრაჰმა ატმანის მდგომარეობაში, ის იღებს სუფთა ცნობიერებას. უარის თქმით ამ ქვეყნიურ რუტინაზე, კონტროლით გრძნობებსა და გონებაზე, ძლიერი სწრაფით სრულყოფილებისკენ მიიღწევა ნირვანა, ანუ სრული ნეტარება. ნირვანა არის მარადიული ბედნიერების მდგომარეობა, როცა ადამიანი თავისუფალია ფიზიკური და მატერიალური მოთხოვნილებებისგან. თუ ადამიანს სურს ნირვანას მიაღწიოს, უნდა იპოვოს სიმშვიდე საკუთარ თავში. ყველას გზა ინდივიდუალურია, ისევე როგორც თითოეული ადამიანი უნიკალური. ნირვანა არის ადამიანის გასხივოსნებული მდგომარეობა, რომელიც სურვილების ტყვეობიდან თავის დახსნის შემდეგ მიიღწევა. I regard myself as a soldier, though a soldier of peace. დრო იდუმალ მისტერიებს აჩენს და შეუყავარ სასულეთის არსში. იქ ჩონჩხებთან მეგობრობას მაჩვევს, თუარესაც სურს, გარდავსახდე მასში. ტვერს არ წმინდავს ძველ მანსარდის კივრი, ტყეში დადგა ბუმ თეატრის დრამა. სიკვდილამდე ჩარლის სევდით ვიოლი, მის ულვაშმა წვერი მომინამა. იქ მაგიურ სიახლეებს ველი, სადაც ღამე შავ სუდარებს აფენს. აქ გავშიფრე ობობების ქსელი, მისი ბუდე ცად გუგულებს აფრინს. არიელები ინდოეთში შემოვიდნენ ჩვენ წელთა აღრიცხვამდე მეორე 1000 წლებში. ისინი მოვიდნენ ავღანეთის აღმოსავლეთიდან პენჯაბში და შემდეგ გაიშალნენ მდინარე განგის სანაპიროებზე. არიელები ტომებად ცხოვრობდნენ და ყავდათ ბელადი რაჯა. ამ დროს ჩამოყალიბდა 4 კასტა: ბრაჰმანები, ქშატრიები, ვაიშები და შუდრები. ამ დროიდან იწყება ღვთისადიდებელი ჰიმნების შექმნა ქურუმების მიერ. რიგვედა ჰიმნების ცოდნა 1028 ჰიმნს შეიცავს. არიულ პერიოდში იქმნება ორი უდიდესი ეპოსი: მაჰაბჰარატა და რამაიანა. ხელოვნების ნიმუშები ინდური ფილოსოფიის არსს გამოხატავენ. ადამიანის სრულყოფილებისკენ სწრაფვის იდეალი როგორ აისახება მის ცხოვრებაზე. ღვთაებრივი პროპორციის ძიების პროცესში როგორ ერწყმის ადამიანი მარადისობას. ინდური ფერწერის ტრადიცია სათავეს იღებს უძველესი დროიდან. მაღალი ხელოვნების ნიმუშები გვხვდება ჩვენ დრომდე შემონახულ გამოქვაბულების ფრესკებში, პალმის ფოთლებზე შესრულებულ ბუდისტურ ხელნაწერებში, მონგოლების და რაჯპუტების სკოლების მინიატურულ ფერწერაში. ეს პერიოდი მე-16-მე-17 საუკუნიდან იწყება.
ინდური კლასიკური ფერწერის ნიმუშები გამოხატავენ სიცოცხლის სიყვარულს, სიცოცხლისგან მინიჭებულ ბედნიერების სიუხვეს, რელიგიურ გრძნობებს და სულიერი სრულყოფილების ზეიმს. აქ ვერ შეხვდებით ტრაგიკულ თემებს. ინდური კლასიკური ფერწერა ორ ნაწილად შეიძლება დავყოთ: კედლის მხატვრობა, ფრესკები და მინიატურული მხატვრობა. სხვადასხვა პერიოდში იქმნება უნიკალური ნიმუშები. აღსანიშნავია რაჯპუტების პერიოდის მინიატურული ხელოვნების ერთი მიმდინარეობა, რაგა მალა, რაც მელოდიის გირლიანდს, ანუ ყვავილწმულს ნიშნავს. ეს არის მუსიკალური ნახატები. ამ მინიატურებში გადმოცემულია ემოციური მუსიკალური განწყობილება, ფერწერა, პოეზია და მუსიკა ერთად. რაგამალების მთავარი თემაა ქალისა და მამაკაცის სიყვარული. მინიატურები შესრულებულია ყვავილების ფერებში. ამ ნახატებში თითოეული რაგა აფერადებს გონებას და ადამიანებში უდიდეს ემოციას იწვევს. რაგა შეიცავს სულ ცოტა 5 ნოტს, რომლითაც მუსიკოსი იწყებს იმპროვიზირებას. რაგები პერსონიფიცირებულია ფერით, განწყობით, ლექსით. ისინი აღწერენ მოქმედი გმირების ისტორიას. დროს, როცა ისა თუ ისა რაგა იმღერება. ბოლოს კი კონკრეტულ ღვთაებას, რომელსაც უკავშირდება ისა თუ ის რაგა. दादी अम्मा मान जाओ, दादी अम्मा मान जाओ, छोड़ो जी ये गुस्सा जरा हंस के दिखाओ, दादी अम्मा मान जाओ, दादी अम्मा मान जाओ, छोड़ो जी ये गुस्सा जरा हंस के दिखाओ, दादी अम्मा मान जाओ. छोटी छोटी बातों पे न बिगड़ा करो, छोटी छोटी बातों पे न बिगड़ा करो, गुस्सा हो तो ठंडा पानी पी लिया करो, खाने पीने अपना कलेजा ना जलाओ, दादी अम्मा मान जाओ, दादी अम्मा मान जाओ, छोड़ो जी ये गुस्सा जरा हंस के दिखाओ, दादी अम्मा मान जाओ. दादी तुम्हें हम तो मना के रहेंगे, दादी तुम्हें हम तो मना के रहेंगे, खाना अपने हाथों से खिला के रहेंगे, चाहे हमें मारो चाहे हमें धमकाओ, दादी अम्मा मान जाओ. मोहया जाने दूर है. იქით შავი პრადო, აქ ყვითელი ვოლგა, შენ ბუხართან წვიმა, მე წვიმაში ქოლგა, ფესვი თისა წყარო, ოკეანე წვერი, ცა სამშობლო მთვარის, ვარსკვლავები ერი, გზა ეკალი ვარდთა, დრო ყიჟინი ყვავის, კოფეინი სხივი, ზე ნალექი ყავის, ღამე სიმი რესი, დღე ყლავიში სოლის, სმენა დარდი შველთა, ხმა განცდების როლის, მადლის ჯილდო ხარი, რქა სასჯელი ცოდვის, უვიც ხიდინგრევის, ჭკვიანს კიბე ცოდნის.
ცა უბრალო მგზავრი ზე ყვითელი ვოლგა ვარსკვლავები წვიმა თვარე შავი ქოლგა დო რესია მისთვის ფა სოლისა ლა სი გზა უთვლელი ტანგო დრო დათვლილი ვალსი ვარც ეკლისა კიბე იას რძალვის ხიდი გულთა სიმი რუქა სულის არფა გიდი ხის მელექსე ფესვი ტოტნი ფოთოლთ მუზა შენ უსაზღორო გემი მე დრო და დრო ხუზა წყევლა შხამი აზრთა ფიქრი საზრდო გონის ჭკუა ჩრდილში კუთხე ტვინი ცენტრი რგოლის मोहया जाने दूर है कहो नानक सदा दूर है मोहया जाने दूर है कहो नानक सदा दूर है ვივეკანანდა იყო ერთ-ერთი ინდოელი ფილოსოფოსი, ვედანტის და იოგას სწავლების გამავრცელებელი, არა მარტო ინდოეთში, არამედ დასავლეთში. მას უწოდეს სვამი ვივეკანანდა, რაც სანსკრიტზე მარტო სულს, ასკეტური ცხოვრების მიმდევარს ნიშნავს. ვივეკანანდას ჩანაწერებში ვკითხულობთ. ღმერთი დიდი პოეტია, დასაბამიერი პოეტი, ხოლო სამყარო მისი პოემაა, რომლის რიტმი და რითმები შემოქმედის ნეტარებას გვაგრძნობინებს. თქვენ ხართ სამყაროს უსასრულო ძალის მფლობელნი. თავი დააღწიეთ სრულ რწმენებს, რომლებსაც აუსიათ თქვენი ტვინი, მაშ ვიყოთ მხნენი, შევიცნოთ ჭეშმარიტება და ვიცოცხლოთ ჭეშმარიტებით. მერე რა, რომ მიზანი შორსა, აღსდექით, აღიმართეთ და ნუ შეჩერდებით, ვიდრე არ მიაღწევთ მიზანს. ღმერთი ყველაფერშია, რასაც ხედავთ და შეიგრძნობთ. გახდით კეთილნი, თუ გსურთ მიგატოვოთ ბოროტებამ და სამყარო ახალი თვალით იხილოთ, სწორედ ეს იქნება ყველაზე დიდი ბედნიერება მთელი კაცობრიობისთვის. მოვა დრო, როცა ჭეშმარიტება მთელ მსოფლიოში გავრცელდება, ის მოიცავს მთელ სამყაროს, რათა მის ნათელს ეზიაროს წმინდანიც და ცოდვილიც, ქალიც და კაციც, ბავშვიც და მოხუციც, სწავლულიც და უმეცარიც. ჭეშმარიტება თვით ჰაერსაც კი გადასწონის და თქვენი ყოველი ჩასუნთქვა გაიმეორებს. შენ ხარ ის, შენ ხარ ის. და მთელი სამყარო თავისი მზით, მთვარით და ყოველი იმით, რასაც ხმის გაღება შეუძლია,
ერთსულოვანი გუგუნით დაადასტურებს. ქარიშხალი მოდის ყალმურ ფუნჯის ხემით ჩემთან მოვა როდის რომ შევეხო ხელით ვულკანური ფრქვევა აურაც ხელს ზომის ადამი და ევა პატიმარნი ზონის მიწა იძრა ისევ გავიქცევი არსად დემონებს ნუ მისევ ანგელოზის ფასად წყალდიდობის განცდა ჩაფიქრებს სოდვილთ გონება თუ გაცვდა კვლავ აღსდგება ცოდნით გაახილე თვალი თან დამიგდე ყური ჭა ცით თიხის ალი და ღვინოში პური ქალაქი პური რომელიც არის ულამაზესი და უმშვენიერესი ქალაქი თავის სახელწოდებიდან გამომდინარე დაგვაინტერესა ჩვენ პური არის სულთა ქართული სახელი პური ჩვენი არსობისა პური არის უნიკალური თავისი ყველაფრით აქ აკლდამები დადიან ცხენები უამრავი და ტურისტები თითქმის არ არიან უცხოეთიდან კოსმიურ წყაროს მაძიებელმა სულმა როგორც იქნა ბედნიერების კალაპოტს მიაგნო წყალს ხელი შეახო და სამყაროს სიყვარული დაინახა მერე ფიქრებით გადაღლილი გონება მოიბანა და ისევ გაუკვალო ბილიკიანი გზა განაგრძო ადამიანობის ხიმილისა და წუხარების გამოსაკვირად, რასაც უზენაესი კეთილი ნება ასაზრდოებს, თავადვე დაწერილ ბედის ენციკლოპედიებით. კაცობრიობა შექმნილია ისეთ სივრცეში, სადაც ყველაზე უმცირეს ყვავილზე ხელის შეხებაც საკმარისია. ბედნიერების მოსაპოვებლად, მრავალფეროვანია ყოველი დღე, როცა გულის და საათის მექანიზმი ერთ საერთო სიყვარულის წიკ-წიკად პოლიფონიობენ თვალუწვდენელ გზათა ჰორიზონტებში. ადამიანს და დედამიწას ერთ სიტყვაში გაერთიანებული არსი ასაზრდოებს ბუნება, რომელიც თანაბრად მოსაფრთხილებელია მიწიერ ყოველდღიურობაში. სულიერების კვლევა ძიებით მოარსებე განზომილებაში, საიდანაც ცისარტყელას გავლით ღრუბელთ ტყეებისკენ მიაფრენს, მერანზე ამხედრებული მარადიული სიმშვიდის ნეტარება, სადაც ისევ შემოქმედი ბუ ნებით ელოდება ბედნიერ ჟამთა ეგზოტიკურ ჰარმონიების რომანსიროებს.
სევდიანი ეს სამყარო თუ შვილივით გიყვარს ისიც გივლის დედასავით უძლურს ხელში გიყვანს ჩაგიხუტებს და ძილის წინ იავ ნანას გიმღერს ანგელოსთა თვალები კი სიხარულით გიმზერს მიწიდან ცად აკავშირებს რაც ორთავე სოფელს გზავრი გულით გაუღიმებს ქალსა სევდით მყოფელს შემდეგ ჩუმად ოლეანდრებს მისსა ბაღში დარგავს ბუნებასთან ერთად იქვე სხვა ეპიზოდს დადგავს და სცენარში რაღაც როლებს მოუნახავს ყველას კომბლეს ტარზანს ხუთკუნჭულას ადამსა და ევას მერე სხვიდან ფიქრს გადარგავს ბროწეულის ხეში მელანი რომ ამოაშროს ფუმბულებით ხელში We are taking movies about India, about love, how people living, so... Okay. Yes, sir. Namaskar, namaskar. Hands up. Namaste, hands up. Magarim Thalia, join it, Wakatsi. You drink? Drinking no Smoke? No. No smoke. Yes. Aparaktio, seseti shevokhero. Okay. We are friends. Joini akhali megobari. What's your name? Not What's your name? next. Name, Misha. You? It's here. Pontavan. Say namaste. Namaste. नमस्कार कहिए क्या सुनेंगे आप अरे पहले ये कहिए कहाँ थी आप? मैं कर रही थी किसी का इंतजार कौन है वो जिससे मैं करती हूँ प्यार और जिससे करती हूँ मिन्नतें बार बार कैसे? ऐसे तेरा करो दिन गिन गिन के इंतजार आजा पिया आई बहार तेरा करो दिन गिन गिन के इंतजार आजा पिया आई बहार 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 जाना को तेरा संदेशा
जा पहला साता लैला Can we come? Don't worry about a thing. Westumret. Skovas უკვე ცოტა მოსგილებისთვის. Gonna be alright. Namaste. Singing, don't worry about a thing. 'Cause every little thing is gonna be alright. ახალ როგორი სკოლებია ამბიში ინდოეთის ერთ-ერთი პატარა Right with the rising sun. Three little birds. Singing sweet song of melodies pure and true. Saying, this is my message to you. Singing, don't worry about a thing. Every little thing gonna be alright. और एक कैसा पूजा ವ್ಯಕ್ತಿ ವಸ್ತು ಸ್ಥಳ ಪ್ರಾಣಿ ಮತ್ತು ಪಕ್ಷಿಗಳ ಹೆಸರುಗಳನ್ನು ನದಿ ನದಿಯಂತೆ ಎಲ್ಲರೂ ಕರೀತಾರೆ ಮಕುಟದ ನವಮಣಿಯೇ ಮಕ್ಕಳಿಗೆಲ್ಲ ದಾತ ವಿಶ್ವಕ್ಕೆಲ್ಲ ದಾತ ಅಂತವರ್ಯಾರು ಗೊತ್ತೆ ಅವರೇ ನಮ್ಮ ಗಾಂಧಿ ಹೆಸರಿ ನಿಜ ಇಳಿಯಪ್ಪ ಜಾರಿ ಬಿದ್ದ ಗಣಪ ನೋಡಿ ನಕ್ಕ ಚಂದ್ರಪ್ಪ ನಮ್ಮ ಕಾಯ ಶಿವ ದೀನಿ ದೀನಿ ಮೊದಲ ದೀನಿ ತಕ್ಕ ಮೊದಲ ინდოეთში კარვის საშუალებაც არ არის და აი თუ არის ვიყავით მოსული და ეგრე გავიკეთეთ ამოვიდეთ და მოვიტანეთ საჭირო კანონიც არ აქვს და შეასრულოს საქმე Everybody pitching in. Testimonial!
and I have an opportunity to love him. Because where is God? How can we love God? It's not enough to say, my God, I love you. But my God, I love you. Yeah. I can enjoy this, but I give up. I could eat that sugar, but I give that sugar. If I stay here all day and the whole night, you would be surprised at the beautiful things that people do to share the joy of giving. Sir, I stay behind that. Okay, go left, climb up and left, okay? გათენდება სიცოცხლით სავსედილა გარბუქს ხომ მოხვება ყოველთვის სიმშვიდე ვიცი იქნება ძალიან გტკივა იქნებ მარტო ხარ და იქნებ გცივა მაგრამ შენთვის ამაზე ღმერთი შვილი ვარ სამყაროს სახლში და იმედებიც არ ამტოვებე არ მეშინია ავდარში დარში სიყვარული მაქვს გამჯდარი ტანში არ მეშინია ავდარში დარში სიყვარული მაქვს გამჯდარი ტანში Baband bishmael Vash butche shimoch At yamal kutu How rizayach داخل بشمايا أبارة أنا لغمة سقانة وديوما وشويغلان دينا داخل بأخنا شويغلان دينا دارا والعمرت لان جرابة إلى باسلا من بيش سبب دي خيلة ملكوتة وخيلة وتشبوخته خلي مويتي خلص كلي هاتشو أناكوز خمرت ما جيبا واشي نو قشيني أنو خلي أراك الرهراويس خوال شنس موغ قرابن خلص კვირვებს ხვის სიტყვას სიტყვა გაგტეხავს შენ სიტყვა ჩვენეს ხვას სხვა დაანახებს ბევრს სიტყვა ჩვენეს ხვას სხვა გახარე შენ
როცა შეხვდები შენ შემიფარე მამაო ჩვენო სიმშვიდეო სულის ოცნება ჩემი შენთან მოვიდა და დღეს იქით შეგრძნება სრული მე სიყვარულის როგორ მომინდა მომეც სიკეთის ნიჭი ძლიერი მისით სამყარო შემოვიარო და სათნოების ნაზი იერი ადამიანებს გავუზიარო ადამიანი ოროგორ მიყვარს სამყარო ჩემში მას ანგელოზი ბრთებით რომ იყვანს და ფანტავს უთვალო ფერში მამაო ჩვენო სიმშვიდეო გულის შენამდე მოსვლით ბევრი ვიწვალე ახლა კი თბილად ამ გრძნობას ვუვლი და მეცოდვილი შენ შემიწყალე საი წავიდე უფალო დაბნეული ვარ ძალიან იქ მისულა მინდა სადაცა სათნონი მრავლად არიან გულში ჩავიკრა სამყარო თბილი და ტკბილი ალერსით სურს მაგრამ ჩემი სურვილი სხვებს მცირედითაც არ ესმით როგორ მოვიქცე მითხარი დრო რომ სიკეთეს აფრქვევდეს გარშემო მყოფთა გული კი სახელსა შენსა აქებდეს შენთან მოვდივარ უფალო მოწაფე შენი ცოდვილი გზა უკეთესი ვერ ვნახე დედამიწა მაქვს მოვლილი ეს არის ტრადიციული ინდური საჭმელი ტალი, ესე ქვია. ოღონდ ვეგეტარიანული, იმიტომ რომ ხამში აი ამ ქალაქში სადაც ვიმყოფებით, ხოლმე არ ჭამენ საერთოდ, არის მხოლოდ ვეგეტარიანული მცენარეებით აწყობილი საკვები, ასე რომ აი ხა გავსინჯავთ და მივერთმევთ ტალი, ინდური ტრადიციული. ინდური ტრადიციის თანახმად საჭმელი, რომელსაც ადამიანი მიირთმევს, გავლენას ახდენს არა მარტო მის ფიზიკურ მდგომარეობაზე, არამედ გონებრივ შესაძლებლობაზე, ზნეობრივ და სულიერ თვისებებზე. ადამიანი არის ის, რასაც ჭამს. ინდოეთის სამშობლოა არა მარტო ვეგეტარიანული სამზარეულოსი, არამედ მეცნიერებისა, ცხოვრების ჯანსაღ წესზე, რომელსაც აიურვედა სოდნა სიცოცხლის შესახებ ეწოდება. ინდური ტრადიციული ვიტამინები რაღაცა ერთობლივად და ეს არის ფანი ესე ეძახიან, რამაც კაკლები არის აქაური მცენარეები. დაიღეჭოს. ელი ინდოეთი ამას გეჭოს, გავსინჯოთ ერთი რა. ძალიან სასიამოვნო გემოვა. არის შაქარი, ჩაის როსავს და ჭიქაჟირო პრინც ჩვენთან. აი ამის გამზადდება შაქარი და ცოტა ჩამოგვისავენ. ეს შაქრის სვენი ისე ტრადიციული და არის ძალიან ბევრი. ჰაგავად გიტა გამოყოფს სამი სახის საკვებს. პირველი, კეთილსაიმედო საკვები, ცის პროდუქტები, ხილი, ბოსტნეული. მეორე, ვნების ამღუზრელი საკვები.
მწარე, მლაშე, შრალი და ცხელი საკვები. მესამე, უმეცრების საკვები, ხორცი, თევზი, ფრინველი. რამდენიმე რჩევა ადამიანს აიურვედადან. გაასულიერეთ საკვების მიღების პროცესი. მიირთვით სულ ერთი და იგივე დროს. მიირთვით მშვიდ და სასიამოვნო გარემოში. შეუთავსეთ სხვადასხვა საკვები ერთმანეთს. მიირთვით ზომიერად. დრო და დრო იმარხულეთ. არ გადაყაროთ საჭმელი. ქართველთა ღმრთისა დავითის ვის მზე მსახურებს სარებლად. ესე ამბავი გავლექსე მე მათად საკამათებლად. ვინ არის აღმოსავლეთით დასავლეთს ზართა მარებლად. ორგულთა მათთა დამწველად. ერთგულთა გამახარებლად. ხამს მელექსე ნაჭირვებსა მისა სუდად არ აბრკობდეს. ერთი უჩნდეს სამიჯნურო ერთსა ვინმეს აშიკობდეს. ყოვლსა მისთვის ხელოვნობდეს მას აქებდეს მას ამკობდეს. მისგან კიდე ნუ რა უნდა მისთვის ენა მუსიკობდეს. ილოცავს იტყვის მაღალო ღმერთო ხმელთა და ცათაო. ზოგჯერ მომცემო პატიშთა ზოგჯერ კეთილთა მზათაო. უცნაურო და უთქმელო უფალო უფლებათაო. მომეც დათმობა სულთა ფლობელო გულის ქმათაო. ქალაქისკენ ვაპირებ გასვლას და მოვედით რიქშასთან, რომლის მძღოლიც მაიმუნია, როგორც ხედავთ და გითხოთ, აბა რამდენად გაგვიყვანს. ქალაქამდე რამდენად გაგვიყვანს, ჯიგარო? ქალაქამდე რამდენად გაგვიყვანს? Georgia, Georgia, the whole day through, just an old sweet song keeps Georgia on my mind. Georgia on my mind. Hello, Georgia. I said, Georgia. ძალიან დიდი სიამაყეა, როცა კუაზე ქართულ კარტელას ნახავ, აი კამპი შეგაჭერია. აი გუა გენაცვალე სულში და გულში მართლა ყველას ამის იდეის ავტორს იმაკამენიშვილს ჩართულები არიან აი ამ უდიდეს ქართულ და ეროვნულ საქმეში. შევიხედოთ შიგნით რა ხდება, შევიდეთ.
ეს არის ქართული სულის ნავსაყუდელი გუაზე, ვაგატორზე. სადაც ქართველი შემოვა და არა მარტო ქართველი და შეივსება, აი, აჩი. გამარჯობა. როგორ ხართ? როგორ ხარ? შენი რა თავის აი გავიგოთ ემზადებით მოერგი დღესთვის როაზე. ლევანდელი გუგუნი გუგუნი გუშინდელი იყო დღეს უფრო Christmas chill საუბრობ ქნება. რომელთან არის ქართული, ინდური და ევროპული შერწყმული სამზარეულო, ასე ბარილოს და chill ტერიტორია. just from climate აიწოდი და შეიცვალა ინტერიერიც. ოღონდ ნუ ეს ინტერიერი თუ ექსტერიერი ვერც გაიგებ. თორემ თან გარეთ ხარ საერთოდ სულიერი დასვენებისთვის როგორ საინტერესოდ არის მოწყობილი რა. სკიპურიც არის, ელეგანტურიც, ევროპულიც, ყველაფერი არის ერთმანეთში შეზავებული რა. ასე აქ ვინც მოვა შეუძლია სურვილი ჩაიფიქროს და აი ამ ხეს ჩაუთქვას. ყველა სურვილი, ყველა ნატრა აბსოლუტურად აი გოაზე ადამიანი რო არის, სრულდება ეგრევე მომენტალურად. უნდა იყო რა სისული. ცოტა შეიძლება დაგაქანაო ესე. ხო, ცოტა არ უნდა აჩნდეს რაღაცა იმ ღვთაებრივ პროპორციას. როცა იწყებს მონატრება ყივილს სამშობლოში უკვე წასვლის დროა თუნდაც იყოს იქ ზამთარი ყინვის შენ სითბოსაც ვენაცვალე გოა აქ სიმშვიდე ყველა მხრიდან მოდის ოცნებათა ახდენების დროა ის წევრია ვარსკვლავური ბორდის თვით კოსმოსაც ვანაცვალე გოა ყველა ჟანრის აქ გუგუნი ისმის ყველა ერთა სიყვარულის დროა ხამევნების ფეირვერკებს ისვრის დღეს მზიანი ენაცვალოს გოა იქით ქოჩორს იწესრიგებს რამპი აქეთ ისევ პოეზიის დროა და მელანმა ცას დაასვა შტამპი კვლავ შენთან ვარ გენაცვალე გოა ესეც ქართული კამპოტი დილის მადლი მივიღოთ მერტი ჩვენსკენ ჩვენი ლამაზი საქართველოსკენ და მთელ საქართველოს ვეპატიჟები კამპოტზე, ქართულ ღვინოზე, ქართულ ჭაჭაზე, ქართულ უგემრიელი სამზარეულოზე შტამპი რესტორანი ვაგატორზე, გუაზე სადაც აი ნახავთ მართლა თავიდან ბოლომდე ქართულს ყველაფერს გუასთან შეზავებით გუა და საქართველო აი როგორ სინთეზში და კონტრასტში ერთმანეთთან შეიძლება რომ იყოს მაქსიმალურად არის ნაჩვენები აქ ასე რა მერტმა ამრავლოს ესეთი ადგილები მსოფლიოში მიყვარს ხმა და მიყვარს ჭამა თენდება თუ ყამდება შემწვარი და მოხარებული სიზმარშიც მელანდება საქართველოდან თემალი გუაზე ვაგატორზე სერიჩოტი კურები ხიდილალაჩი ჩელები ღვინი საფრე ჯურები ბრაზილიან გოგოუზები აი მესელი მაგრამ საქართველოს არერთი კიდევ ჩამოდ ის რომელია Samadin jama, samadin sama, khwakhru gorkauze, neshinia patolo, amega giskade smuse. Au, brazilian gangostaki, ai mesemi, ai skovreva, amot. Şemşiris koneva Svada bitta şafofi Selişot Arturis'e gayşa ოთხმოც გრადუსიანი ჭაჭით ბატონი ავად გახდა ბატონი ავად გახდა
ბატონი ავად გამხდარა ბატონი ავად გამხდარა ბატონი ავად გამხდარა ერთად ვაგებთ ადგილისაკ გემრივალ მიიღ მეურიც აინთო გემრივალ მიიღ წავედი ჩერვი დავაგემოვნოთ ბუადან ჰარმონიების რომანსიერო წავედით ანაზღვას ხივებს ესურის არ შორდება სანაპიროს ეს საგანი კარგად ესმის მოწყვეტილ წამს აღარ ვიჭერ ვარსკვლავებზე გადავედი ბედის წერის წიგნი დავწვი რომ თავადვე შევქმნა ბედი იფრენს ჩით და კარავანი იმედების მოსაძებნად ფთას შეახებს ის კაბადოს ღრუბელთ განცდის საუბუნებლად ხარებს მკლავ თორიადორ მას შენსავით სუნთქვა უნდა ამდენ ცოდვით ამდენ სისხლით დედამიწა გადახურდა ჩქარი ნაბიჯებით უნდა მოხდეს სივრცი შეცვლა ღმერთმა ცისა კარი ახო საჭიროა ხოლო შესულა ბოჰემური ოლიმპოდან მოძმე ზევსი მეხს რომ ისურის მას ეპოქა გააჩერებს და დაიჭერს წამი ისრის Je vous parle d'un temps que le moi de 20 ans ne veut pas connaître. Montmartre en ces temps-là accrochait ses lilas jusqu'au-dessus d'une fenêtre, si l'amble garni qui nous servent de nid, ne veillez pas de mine. C'est là qu'on s'est connus, moi qui criais famine, et toi qui posais nu. La bohème, la bohème, ça vous le dit, on heureux. La bohème, la bohème, nous ne mangions qu'un jour sur deux. თუთუნს გაიკიდა ყალიონში ცეცხლით რომ კი უკან დააბრუნაოს და 10 ვერცხლით დედამიწის გადარჩენის ბეწვის ხიდზე გადის კეთილნებით აირჩია გზა მაჰათმა განდის მელოდიით ხმა შეუწყო მასიპების ბენდმა ბგერის ტალღა თავის ხელით მოიყვანა ბედმა ამ მუსიკას რაღაც ახლის სხვა ნოტები მოაქვს დროს ყვავები გაჭედილია დონში რო აქვს ონავარი მზის ხივები ქვიშებს წითლად ათოს ალკოჰოლის გარეშეც კი ეს გარემო მათრობს cis ორკესტრი დორემი სულ ფასტილამდე უკრავს რაღაც კარგის ნიშანია ციტი მხარზე კუკავს უშინთევზე სხვა მოპარების ბოჩუ მალავ პალოლიმის მაგიური საღამოა ქალომზე ჩადის და გუათკობის წინ გვაქვს ხამე და გოგონი წაიმღერე ბოჰემური რამე Dans les cafés voisins, nous étions quelques-uns qui attendions la gloire. Et bien que miséreux, avec le ventre creux, nous ne cessions d'y croire quand quelques bistrots contre apport et pas chaud, nous prenaient une toile. Nous récitions de vers, groupés autour du poêle en oubliant l'hiver. La bohème, la bohème, ça vous le dit.
კარუზო აღზდეკ მომაშველე ხმა ვინი თვის ტენორს მობილოს შენაირ სხვა შობა გუაზე მიდის დილიდან სმა ჩიკაჩიკას მუადო აისმა ღამდება ეს ლექსიც წაიღოს და ისმა პატარამ სეზვამ კალთაში ჩაისვა დეკემბრის ცას აკოცა მაისმა ლასკალას ხმა გუაზე გაისმა Guido per mare luce tira fuori sulla vecchia terrazza davanti al golfo di Sudiero un uomo abbraccia una ragazza dopo che aveva si schiarisce la voce e comincia a cantare Guido per mare luce tira forte il vento sulla vecchia terrazza davanti al golfo di Sudiero un uomo abbraccia una ragazza dopo che aveva pianto si schiarisce la voce e comincia a cantare დედა ტერეზას ლოცვა იწყებოდა ასე. ღმერთო გამხადე ღირსი ვემსახურო ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ და ყოდებიან სიღარიბეში. თვითონ ცხოვრობდა მოგზალებულ ოთახში, სადაც არ იყო ავეჯი. დგებოდა დილით ადრე, დღე იწყებოდა ლოცვით და მთავრდებოდა ლოცვით. ბევრს მოგზაურობდა. ყოველთვის იყო იქ, სადაც უჭირდათ. დედა ტერეზას მიერ და მის სახელზე დაარსებულია 700-მდე სახლი 130 ქვეყანაში. ამ სახლებში მუშაობს 4500 მოწყალების და სისხლით ალბანელი ვარ, მოქალაქეობით ინდოელი, წმენით კათოლიკე, მოწოდებით მე ვეკუთვნი მთელ მსოფლიოს, ხოლო გულით მთლიანად ვეკუთვნი იესოს.
დამლოცე დედაო, მადლითა შენითა, ზემ გადმოგხედაო, ლოცვისა დღენითა, სული მაქვს მხნედაო, ამ ტკბილი ენითა. ვიცი გსურს ახარო, უნაზეს ფერებით, ნახატი სამყარო, გულ მომთბარ კერებით, პრედის ფრთის ხმახარო, სიკეთის გერებით. მშობლის ლოცვისა, რომ ისმის შრიალი, ამ გარემ ლოცვისა კბობა და ფრიალი, სულს ავსებს შორს ცისა, იწყება ციალი, შენ სათნო ენითა, სული მაქვს ხნედაო, ლოცვისა დღენით ამ ზემ გადმოგხედაო, მადლითა შენითა, დამლოცე დედაო. ძველი ინდური ეპოსი რამაიანა. ქროდნენ, ცხენები უკან სტოვებდნენ, დღეს მინდორებს, სოფლებს, ყანებს და ბაღებს. და მიაღწიეს ბოლოს მგზავრებმა დიდ სიანდაკის ფიროზის ტალღებს. აქ ფარშევანგთა და ბატთა გუნდნი ავსებდნენ ხმებით დღეს რაციის თაღებს. ახლა შევდივართ უდაბურ ტყეში, აქ მხოლოდ მოჩანს აჩრდილთა კვალი, სადაც არაა გაშლილი ყანა და არ გიზგიზებს კერაზე ალი, სადაც უალი ტყიარი მხოლოდ და ქარი ბკლდეებს ვერ წოდება თვალი. მათი ფერადი ქვების ფრიალი, გროლის ფერები უძრავნი მარად, თვალს ახარებენ სუფთა კამკამით, ვარდებისა და ვარსკვლავთა დარად. აქ კაცს არ ერჩის ვეფხვი და დათვი, აქ ხურციკები დადიან ფარად. ყველაფრინველი უშიშრად ცხოვრობს, თავისუფლების მუდამ სურველი. აქ უხვადაა ჩრდილი და ხილი, დგას ყვავილების ირგვლივ სურნელი. ამ ქოლგასავით გაშლილ ლეღვის ქვეშ განიკურნება განუკურნელიც. წინათ ხმაური იდგა ქალაქში, დღეს კი ცრემლშია თითქოს ნაცური. ვით უწინ ახლა ქალაქის კართან, არ ჩანს ეტლთა და მგზავრთა ფაცური. ბაღები სადაც ლხინოდნენ მუდამ, მოწყენილია და უკაცური. გვითხრ, მებაღევ თუნდერთის სიტყვა, შენი ხმით ისევ გვარგუნელ ხენა, მაგ ხმით ყოველთვის წყნარ ღამეებში ვედების კითხვით გვიტკბობდი სმენას. დღეს რა მოქსულია, ნუ თუ დადუმდა, ეგ შენი ბაგი, ეგ შენი ენა. Why do you seem so scared? All I wanted to do was play with you. Please come and play. შემოქმედებით სივრცეში,
რაჰმამ შეაღო კარები ვიშნუმ კი მცველმა სამყაროს ციდან დარეკა ზარები შივამ მოიხმო შენება გრევისა დარავ დარები ვაიუს ქარსა სუნთქავენ ფრინავი ავატარები ზეციდან მეხსა ამზადებს ინდრა სამეფო ტახტიდან უმეცართ კალი მიხედავს წესრიგს აღადგენ სახლიდან დემონს სამართალს დაუდებს დურგა მებრძოლის სახლიდან ამა კიტკბილად მიხედავს შამს სიყვარულის განხრა სიგეთე სილამაზისთვის რადჰა გადადებს ცხოვრებას კეთილი დღისთვის განიშა სპილოს განიხმობს გონებას სიმდიდრის ღმერთი კუბერა ღარიბებს მისცემს ქონებას თბილი ხმით იამა ღაღადებს სიკვდილის მერე ცხონებას და ჰარმა სიმართლეს დაეძებს სამყაროს არემარეში თანამგრძნობელი კრიშნა კი ნაზად მღერს უკუნ ხამეში რამაც იძახის აქვარო თუ დაგჭირდებით რამეში ბედნიერება სიტასგან ელიან ყველა მხარეში განგა განწმენდას გვპირდება იფიცებს დედა შვილობას ფარვატი ჰარმონიულად მოაწესრიგებს ჭრილობას ლაქშმიმ თქვა ავაყვავებო გარემოს ვდებო პირობას სარასვატიკი მიხედავს სიბრძნეს სოდნას და ზრდილობას წამს ჰანუმანმა გადასცა უზღვავი ენერგიები ცეცხლთა კაბობისთვის ვარუნამ წყალში დათესა იები კურმამ გზა განავითარა კუს ნაბიჯი რიარიები სემ ატიტიას გადასცა ყვავილ გაფუჭკუნის სიები იქით რავასტარს მინდო დროს დამინდის განკარგვა მოძრავს სავიტარს არ უნდა არც ერთი წუთის დაკარგვა კარტიკიაც თუ ჩაერთო ომის მოხდება დაკარგვა მიტრას რომფიცი მიეცით არ დაგავიწყდეთ დათაგვა ცეცხლში წყალ მიწაჰაებით აგნიმ ღამინი ათია დედა შაქტისთან შეკრული ღმერთების ერთ მუშტ თათია შემწყალებელი ცოდველთა კეთილი ჯაგანათია კუშმანდამ გასიმღერა სარაც მუსიკით ანთია ვარსკვლავთ ორკესტრის მაესტრო კი ბრძენი ბრიას ათია სიტყვითა რაღა აუშვა ენერგიები ცადა მეტი ღმერთის სახელი წარმოვთქვი ერთ ლექსში 33 ახლა კი შვიდად იხილეთ ინდური ტრანსის ბალეტი ფინალში ჯოკერს აცილებს მოხეტიალი ვალეტი Sors pas ton album en même temps que moi. Je suis tout le temps indépendant, pourtant mon label dépend de moi. Je ne prétends pas, les autres m'intéressent vraiment pas. Je reste bloqué au top comme un ascenseur qui ne descend pas. Je ne plaisante pas. Moi je crois pas trop à leurs textes, car là d'où je viens les gangsters chantent pas.
Et je dois rien à personne à part aberrant pas. Si je monte on monte tous, mais si je tombe lequel descendra? En tout cas aucun d'entre eux. Ils me suivent tous sur Insta, mais que mes vrais gars me suivent dans le feu. Je te parle de vrais coups de feu, je te parle de ce qu'on a vécu. Et ce n'est pas un jeu, on s'est battu pour ce qu'on a cru. Ce n'est pas du rap de rue. Moi je prends juste un instru et tout mon vécu je le rappe dessus. Et ce rap te tue. La plupart de mes ennemis n'exigent même plus de qui me parle-tu. Peu importe qui marque le but, on est l'équipe qui marque l'histoire. On y était parvenu avant que tu sois venu. Je suis devenu plus connu que le nom de ton avenue. À ma venue j'étais pas le bienvenu. Maintenant il tarde plus à m'appeler, on les perdra de vue. Ça ne les regarde plus, j'ai tellement de punchlines, j'ai même plus lesquels m'ont appartenu. À part les miennes, j'ai écrit les tiennes et les siennes aussi. Si la vérité les gêne, dis-leur qu'ils viennent aussi. Et va sur les réseaux sociaux. Tous mes associés sont fous, faut pas s'associer à nous, non on est trop chaud, suffit pas d'être au chaud. On travaille dur pour chaque zéro, qu'un chèque n'est trop gros, parfum alléchant. À force de vouloir toujours tout manger, combien se cassent les dents. Un fait allégeant. Tu seras jamais déçu si tu n'attends rien de la part des gens. There is an indefinable, mysterious power that pervades everything. I feel it, though I do not see it.
So we try to bring more life in them besides treating them. Დღეში ბუჩავა სცილს მონახავს და შეისვენებს. You are now entering the K-hole. It is this unseen power which makes itself felt and yet defies all proof, because it is so unlike all that I perceive through my senses. And I think love begins at home, and if we can bring that love, I think we will be able to overcome the world with love. სისიების ერთმა მწყემსმა სივრცე გაიბაღიანა, იდუმალია ითვისა გზები თავის თაღიანა, ისალოსა და რახანია გალაქტიკა მაღიარა, წამა წუთის მეასედის დროში და არტაღიანა, მოგზაურის წერილები ჩუმად კოსმოს მისწერია, პლანეტებმა ღრუბლის ტალღით შეიღელვეს მისტერია, მიწიდან გადმოსული არტისტული ზღვის ტვერია, უკურნებლად რომ შეჰყარა ასტეროიდს ისტერია, ყვავილდა სულში მინდორველი ინდურ მაგიებით, მწერვალები ამოძრავდნენ ჯომოლუნგმა შანგრიებით, აზიური გზის ფინალის ვათხე გრძელოთ სანგრიებით, გაიღვიძება ვიშევკრა წელში რომ გაქვს მაგიები. Aversit gamavia, tkviva da cnani gurgura, kaltazed da marcia, tkviva da cnani gurgura, kaltazed da marcia. Laughing all the way, some bottle rain.
ბუასთან დამშვიდობების ღამეა და ჰაერში გავაფრენთ აი ამ ულამაზეს აქვია მას What's name? Vinod. My name Shinod. No, what's his name? Scandal. Scandal. Santeli, that's his Santeli. ისე დავარქვათ. აი ამ სანტელს გავუშვებთ საში. ეხლა გავაფრენთ და ბუას აი ამ ლამაზი ჩვენი წარმოდგენით გავაცილებთ და დავიმშვიდობებთ. კარგად იყავით, ბუა. თბილისში წასვლის დროა. मानुडती Bye. აუშვით სანთელი ცაში. Christe Ishva Bethlehem